ბული ამ შემთხვევაში საერთაშორისო სტანდარტებთან. გაეროს მოსახლეობის ფონდის ორგანიზებით ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ღონისძიება ახალგაზრდები განვითარებისა და ადამიანის უფლებებისთვის გაიმართა. ღონისძიება სიმბოლურად ემთხვევა გენდერული ძალადობის წინააღმდეგ გამართულ გლობალურ 16-დღიან კამპანიას და ადამიანის უფლებების საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. პროექტის ფარგლებში გაეროს მოსახლეობის ფონდისა და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს პარტნიორობით ჩატარებული ახალგაზრდული კონკურსების გამარჯვებულები გამოავლინეს. ჟიურიმ ნამუშევრებს პრიორიტეტები ახალგაზრდებისთვის აქტუალურ თემებს მიანიჭა და გამარჯვებულების სხვადასხვა კატეგორიებში გამოავლინა. დღევანდელი ღონისძიება ტარდება 16-დღიანი გლობალური კამპანიის ფარგლებში გენდერული ძალადობის წინააღმდეგ და სიმბოლურად აღნიშნავს ასევე ადამიანის უფლებების დღეს 10 დეკემბერს, რათა კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი ახალგაზრდების განვითარების მნიშვნელობას და მათი უფლებების დაცვის მნიშვნელობას. გაეროს მოსახლეობის ფონდს ჰქონდა ბლოგერების კონკურსი, ბლოგის თემატიკა უნდა ყოფილიყო რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, გენდერზე, რაღაც ამ ტიპის სოციალური თემები იყო. ჩემი ბლოგი არის გენდერზე და შესაბამისად გავგზავნე ლინკები და აღმოჩნდა რომ გავიმარჯვე.